ახლა მხოლოდ არ დაიდარდოზე ჩვენს ყველაზე რეიტინგულ და უდარდელ ტალღაზე გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას აი კიდევ ერთხელ მიუხედავთ იმისა რომ დღის 3 საათიდან აი ამ დრომდე ჩვენ ერთად ვიყავით და ერთად ვიქმნიდით საუკეთესო განწყობას მოგიხსენებათ დღეს არის პარასკევი და შესაბამისად 5-ზე რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ჩემი დღევანდელი სტუმრები ძალიან საინტერესო სტუმრები მსურს წარმოგიდგინოთ უმშვენიერესი უნიჭიერესი ალბატონი, რომელიც საკმაოდ ხშირი სტუმარია რადიო არ დაიდარდოსი, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი თამრიკო მეჭიაური და ძალიან მიხარია, რომ ჩვენს გადაცემას ესტუმრა ლეგენდარული გიტარისტი გია ფეიქრიშვილი, რომელიც დღეს ჩვენი რადიო დუეტის სტუმარი გახლავთ. მივესალმები ჩვენს სტუმრებს, მადლობა მობრძანებისთვის, აღამშვიდობის. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირიქით, მადლობა თქვენ რომ დრო გამონახეთ, გვესტუმრეთ, ესტუმრეთ რადიო არ დაიდარდოს და მე ვფიქრობ ძალიან ბევრ ადამიანს გაუხარდება თქვენი სტუმრობა და რასთავარი ახალი სიმღერით გვესტუმრეთ, ხომ ასეა? კი, ახალი სიმღერით მოვედით. განწყობა როგორი გვაქვს და რა თქმა უნდა, უდარდელი და მხიარული, როგორც არ დაიდარდო, შეეფერება ყოველთვის ასეთი. და ბატონო გია, თქვენ პირველად ხართ ჩვენთან სტუმრად, კი, არ დაიდარდოს და ძალიან გამიხარდა რომ მადლობა. ცო სახელწოდებიდან გამომდინარეს ხო ისეთი უდარდელი განწყობა სწორედ ყოველთვის ჩვენთან, ჩვენ სტუდიაში, ჩვენ ალღაზე. დიახ, და მე როგორც ვიცი, თქვენ წლების განმავლობაში ამერიკაში მოღვაწეობდით, ცხოვრობდით და ახლა უკვე საქართველოში ვართ. თუ ვაპირებთ ისე გამგზავრებას. დიახ. ჯერჯერობით აკხართ ესე იგი. ესე იგი უახლოეს მომავალში ისევ დატოვებ საქართველოს. ხო, გიგმოში კი მას. ახალი სიმღერები, ახალი კომპოზიციები შეიქმნა თავისთავად, ხო, ბოლო პერიოდში? კი, ამ პერიოდში, კაკრას ეს ვირუსის პერიოდში ვისხედით სახში და მეტი რა თქმა უნდა. Ну, ამ კოვიდიდან გამომდინარე, ფაქტობრივად ყველა ხელოვანი ადამიანი ჩაიკეტა სახში და ამ პერიოდში შეიქმნა კიდეც ახალი, ხო? ძალიან ბევრი სიმღერები, ძალიან ბევრი კომპოზიციები. კომპოზიციები, სიმღერები. ანუ შემორჩი საქართველოს, ესე შეიძლება ითქვა, არ გეგმავდი საქართველოს დაჭერას, მაგრამ კოვიდმა განაპირობა ის, რომ ვიცი მარგებელიაო ნათქვა მე გამოვიყენ დადებითად ასე ბიჭი და მეცა. და რამდენი წელი იყავით ამერიკაში? ამერიკაში ვიყავი 3 წელი, მერე კიდე 2 წელი, ну სულ ჯამში სულ რამე. როგორია ეს ამერიკული ცხოვრება, მოდი ასე ვთქვათ, რამდენად მარტივი იყო თქვენთვის საქართველოსგან შორს ყოფნა? ტემპი უფრო სხვა არის და ну რა თქმა უნდა, უფრო იქ მეტად ფასდება ყველაფერი სანამდის აქ. უფრო კარგად გართობის ხრივათაც კარგად ვიყავი ხოლმე. ანუ ადვილად შეგუეთ, ასე ვთქვათ, ემიგრანტობას და იქ ვიყავ და უფრო ბევრი ნაცნობები მყავს და აი ჯგუფებშიც უკრავ და რუსული ჯგუფებით, ქართველებთანაც უკრავი ოუშენ პარკვეიზე. მაქ აი საუნჯია სტუდია იქაც, იქაც ვარ, ქართულებსაც უკრავთ იქ, უკრავთ კიდე უცხოურებსაც და ასე შემდეგ. რა ვიცი რაღაც. ანუ არ არის რთული, ესე იგი თქვენთვის პირადად ემიგრანტობა და შეიძლება მაგასაც ძალიან ის იყო, აი დანში თამბეჭდავი და ბევრი მეგობარი შევიძინე ამერიკელები, თვითონ უკრაინელები, ქართველი ემიგრანტებიც, ხო, ქართველები, ხო, რა თქმა უნდა, ყველანაირი მექსიკელებიც და და რა სწორია, როგორც აღნიშნეთ, იქ უფრო ფასობს მუსიკოსობა, ხო? რა თქმა უნდა, იქ ეხლა მაგით და უფრო მარტივია ცხოვრება ალბათ. Ну მარტივი ეხლა არ არის ცხოვრება არსად მოგიხსენებათ, მაგრამ ну უფრო ფასდება რა თქმა უნდა იქ, ისე ვთქვათ, რომ როგორც მივხვდით თქვენი საუბრით, მოგვენატრა ისევ ამერიკა და ალბათ უახლოეს მომავალში ისე. ვაი, თქვენ წარმოიდგინეთ მომენატრა, მაგრამ იქ რო ვარ, არის მენატრება, საქართველოს ძალიან მენატრება, ხო, იმიტომ რომ აქ დავიბადე, გავიზარდე, რა თქმა უნდა, ჩემი მიწაწყალია და აქ ყველაფერი რაც არის, აი ძალიან მართლა ღმერთმა დამანახა, რომ ძალიან მშვენიერი მიწაწყალი გვაქვს, უბრალოდ ну იქ ეხლა იქ სხვა რაღაცა დომინირებს აქ ჩვენთან სხვა რაღაცა. Ну, а всё равно, когда придёт. Э, როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა?
ჩვენი მეგობრობა დაიწყო 83 წლიდან. ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ. მეგობრობდი და მისი დაიკოც მომღერალია, მუსიკოსია. და ერთხელ გიამოვიდა შემთხვევით ჩემთან რაღაც გიტარის რაღაც მინდოდა აწყობა, მაშინ სწავლობდი გიტარას მე თვითონ რა ქვია, დამწყები ის ვიყავ შემსრულებელი. და ეხლა როგორც ვიცი ბავშვებს ამზადებს. ეხლა კი, მაგრამ მაშინ გია რომ მოვიდა, ძალიან მოეწონა ჩემი გიტარა. მე ურთიერთობდი მოდიოდა უკვე. Ну დღემდე ესე იგი 83 წლიდან გრძელდება თქვენი მეგობრობა. Კი, მეგობრები ვართ, მეგობრები ვართ და აი ამ სიმღერის გაკეთების დროს რაღაცა მაკლდა და მეთქი მოდი გადავრეკავ იქნებ. თან ესე იგი იცოდი რომ გია აქ იყო. არა, არ ვიცოდი. გაგიმართლა. არ ვიცოდი, ხო და შემთხვევით. გაგიმართლა. გამიმართლა, ხო, გამიმართლა და აი გავაკეთეთ ეს სიმღერა და ძალიან ლამაზია ეს. ზოგზრაბედია, ხო? ზოგზრაბედია, ძალიან. დიდი მადლობელი ვარ ნამდვილად, აი რა ვიცი. ესე იგი ახალი სიმღერა რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში, მუსიკის ავტორი არის თამრიკო მეჭაური და გიტარის პარტია, ნუ ეკუთვნის ბატონ გია ფეგრიშვილს, რომელიც გაგიმართა და აღმოჩნდა საქართველოში. ლექსი არის დეკანოზი თავმას ჩოხელის. Аранжиრება ეკუთვნის ზაზა გოჩიტაშვილს და ხმის რეჟისორა და იდეის ავტორი. და საბოლოო მასტერინგი? საბოლოო მასტერინგი კი გიას და ზაზას ერთად გააკეთეს და იდეის ავტორი არის ქალბატონი ზია თეთროაშვილი და დიდი მადლობა ყველას თანადგომისთვის, გულშემატკივრობისთვის და აი ყველაფერი იმისთვის, რომ რა ვიცი, სიმღერა მინდოდა ძალიან ლამაზი გამოსულიყო და ხო, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული პაუზასავით იყო, ხო? თამბიკო შენ შემოქმედებაში, იმიტომ რომ მეგონი ზაფხულის შემდეგ არ ყოფილიყო. ზაფხულის შეძომრად, ხო? და აქვე რამოდენიმე SMS ამოვიკითხავ, თქვენი მისამართი, თამბიკო ჩემო ლამაზო, წარმატებებიო, გვიყვარხარო, წარმატებებიო, მოკლედ ბევრი გულები, თქვენი მისამართი და მეც საოცრად ბედნიერი ვარ ის რომ გვესტუმრე თამბიკო და ასევე ბედნიერი ვარ ის რომ აი გია გვესტუმრა. როგორც იქნა, იმიტომ რომ არ დაიდარდო რამდენი წელია, 17 წელია რაც არსებობს და აი დღეს ესე იგი ჩვენც და მეც გამიმართლა, როგორც თამბიკო აღნიშნა. ესე რომ თქვენ საქართველოში ხართ, ჩავწერ და აუცილებლად გესტუმრები ქართულ კომპოზიციას. ანუ ისეთი, რომელიც ჭეშმარიტად ქართულ ტალღას მოუხდება, ხო? ორიოდე სიტყვით, სანამ სიმღერას გავაჟღერებდე, მოდი ცაომოლო გეგმებზეც ვისაუბროთ და იმ კომპოზიციაზე, რომელზეც აღნიშნეთ, რომ ჩაწერთ და აუცილებლად გესტუმრებით, ესტუმრებით აი ამ თქვენი კომპოზიციით ჩვენს ტალღას. ერთი კომპოზიცია ჩემი იქნება, რომელიც არ გაჟღერებულა არასდროს და ეს იქნება მუსიკალური ხაზი და ნამდვილად ძალიან ლამაზი კომპოზიცია მაქვს და ამას შეასრულებს. ანუ ეს დღევანდელ გადაცემამდე იყო ჩაფიქრებული, ხო? მე როგორც მივხვდი. მე კიდევ ვაპირებდი ძალიან ლამაზი სიმღერის ჩაწერას. მინდა რომ აი სანამ გია გაემგზავრება მანამდე მაქსიმალურად დატვირთო გია. მოსვენებს არ ვაძლევ. თამბიკოს უახსენებ მე. ისე სხვათა შორის კარგი იქნება თუ კი აი თქვენებურად ჩვენი არ დაიდარდოს ასე ვთქვათ ჩვენი სავიზიტო მუსიკალური ტიხარი რაც არსებობს, აი საინტერესო იქნება თქვენი მხრიდან თუ კი დამზადდება. მეც მაშინ მაქსიმალურად მოდი დავტვირთოთ გია ფეიქრიშვილი და ვფიქრობ დაამშვენებს ჩვენს ტალღას და ხშირად გაჟ ერთება ხოლმე ჩვენს ეთერში, თუ კი ეს შესაძლებელი იქნება. ესე იგი კომპოზიცია, რომის ავტორიც შენ ხარ, თამბიკო, იქნება მზად. ასევე რას ვამბობდით, ანუ ახალ სიმღერაზე ხო? ახლა ქალაქური ჟანრის სიმღერის ჩაწერას, რომელიც ნახევარი თითქმის გაკეთებულია და ახლა გიას გიტარები და რაღაც რაღაცები, შესწორებები, რაღაცები ჭირდება და ვოკალი უნდა დავადოთ და ალბათ უახლოს პერიოდში თუ ამდენი ჩავარდა რომ მქონდა ახლა თუ შეიძლება ცოტა ხნის მერე კიდე გეჭიოთ. ანუ ერთმანეთს სტიმულს აძლევთ, ხო, როგორც მივხვდი. და ზოგადად აი ეს კოვიდის პერიოდი როგორ გადავლახეთ? Ну, გასაგებია რომ იყო უფრო მეტი დრო იმისთვის, რომ შექმნილიყო. კი, ახლა მაგალითად ახალი, მაგრამ ცოტა სტრესულიც არის, ხო? ზოგადად აი ეს ყველაფერი რაც ხდება. აი ეს კომენდანტის საათი მეურვებს ქიშის ყველას. კი. მიუხედავთ იმისა, რომ მე პირადად მაქვს საშვი, ნუ სამსახურდა გამომდინარე, დღეს 10 საათამდე მუშაობ, მეც მიშლის ნერვებს, იცით რატო? იმიტომ რომ ადზე რომ გავდივა რადიოდან, იცი რაღაცა ვერ ვეგუები იმას, რომ არ ზადიან მანქანები, ხალხი გარეთ არის. და თუ აი მაშ როგორია ჩაწერაზე, უი კომენდანტის საათია და უნდა გაიქცე და უკვე აზრები მოდის და კი, საკმაოდ თოლია და იმედი მაქვს რეგულაციები შემსუბუქდება. ნელ-ნელა უკვე დაიწყო ეს თემა და ხო არა? ხო, არა. ის მოხშირია.
ეს კომერატის საათი მართლა ძალიან იმედი ახაც მოიხსნება რა დემდე უნდა იყოს ახლა ყველა მომღერლისთვის და მუსიკოსისთვის ყოველ შემთხვევაში შემოქმედებითად ძალიან ნაყოფიარი იყო მაგალითად მე და ნანა ცინცაძე გავაკეთეთ 8 სიმღერა რვა და იმ პერიოდში როდესაც საერთოდ არც ტრანსპორტი არ დადიოდა აპრილში ფეხი ჩავდიოდი ნოცუბიძიდან მისკევიჩის ქუჩაზე და მე ამოვდიოდი უკან და ხო ფეხი ჩარული კარგი არის რომ მას შეხვდეს კომენტი 8 კილომეტრს გავდიოდი მე 12 თუ 8 ეს იგი გეშინო ძალიან ამაზი სიმღერები კი დავწერეთ შევქმენით და ნენელა ესე ნენელა გამოვაჩეთ გამოშდება ეს სიმღერები ჩვენ სტალღაზეთან სატელევიზიო პრემიერას ხომ არ გეკმავთ აი ამ ახალ სიმღერაზე ну рамдена დაინტერესდებიან და იმედი მაქვს რომ დაინტერესდებიან და რა თქმა უნდა ჩემთან ერთად გიაც დაუკრავს იმიტომ რომ კი ერთობლივად ძალიან საინტერესო იქნება ისე ვთქვათ ასე ვთქვათ ბჭყალებში პროიგრიშია იქ რომ კი ბატონო აქ გიას ვიზუალის გარეშე ეს არაფრით არ გამოვა ვერ ჩაივლის პრემიერა კი ბატონო გეთანხმებით ნამდვილად კი მოკლედ საომალო საკმაოდ ისეთ საინტერესო გეგმები გვაქვს როგორც მივხვდი და თქვენი საომალო გეგმები სანამ აქ ხართ ესე იგი მზადდება ბევრი საინტერესო პროექტი და შემდეგ მიდიხართ თქვენ ამერიკაში. თქვენ კომპოზიციას მოგაწვით, აუცილებლად პრეზენტაციას გავაკეთებ თქვენთან. არ ჩამიწერია ჯერ, მაგრამ ნუ გავაკეთე. იქნება ეს ყველაფერი. თქვენ ფორმატში რომ მე ქართულ იმას ჭეშმარიტად ქართული ტალღური. და მართლა ყველა როგორ არის. ნუ შეიძლება ძველი, მაგრამ ნუ ჩემი ხელი თქვენი ინტერპრეტაცია იქნება იქ და ჩემი ხელწერა. ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. და შემდეგ მიდიხართ უკვე რაღაც გარკვეულ წლებზე არის საუბარი თუ. მე ახლა ნუ რავი ახლაც მელოდებიან იქ რომ როდის ჩამხვალ მეუბნებიან იქ კლუბებია, რაღაცა ჯგუფებია და იქ ანუ ყველაფერი გაიხსნა უკვე კლუბებს, რესტორნებს რაც შეეხება, იქ ჩვეულებრივად ანუ მიდის მუშაობა. ჩვეულებრივად არის, აი ნუ ისე არა როგორც ადრე, მაგრამ ზოგი ერთი კლუბი კი იღებ ჩვეულებრივად. ახლა მე რომ ჯგუფშიც უკრავდი, ჯგუფში ჩვეულებრივად მუშაობ ესე. ну რა მიგზავნიან ტელეფონით ну ჩვეულებრივად ესე იგი ქართული კომპოზიციები შეიქმნება ჭეშმარიტად ქართული ტალღისთვის როგორც შევთანხმდით და რასთანა მადლობა ამ სიმღერისთვის რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში და დიდი მადლობა მობრძანებისთვის დიდი მადლობა სველი იასამანი ხომ ასია სველი იასამანი მოვისმინო თამრიკო მეჭაური ახალი სიმღერა გიტარის პარტია ეკუთვნის გია ფეიქრიშულს მადლობა ჩემს სტუმრებს ჩვენთან მობრძანებისთვის და უამრავი წარმატებები თქვენ და ბევრი საინტერესო პროექტი რომელთაც გაახარებთ ქართულ მსმენელს და ჭეშმარიტად ქართულ ტალღას რადიო არ დაიდარდოს.